ეგრეთ წოდებული რვაფეხას რეაბილიტაცია დასრულდა. ამ ეტაპზე კაფე ფანტაზიის შენობის გარე პერიმეტრის მოწესრიგება მიმდინარეობს. ქალაქის ერთ-ერთმა სიმბოლომ ძველი იერსახე შეინარჩუნა. როგორ გამოიყურება ისტორიული ძეგლი და რა ფუნქციას შეასრულებს აღდგენილი შენობა? ჩემი კოლეგა გიამბობთ. Კიდევ ერთი ისტორიული ფოტო ბათუმს ფოტოგრაფი რეაბილიტირებულ ფანტაზიაში საზოგადოებაში კი რვაფეხას სახელით ცნობილ ობიექტში კიდევ ერთ სურათს იღებს. გივი ნახუცრიშვილი შენობის არქიტექტურულ მნიშვნელობაზე გვესაუბრება და რვაფეხას ფუნქციურ დატვირთვაზეც ამახვილებს ყურადღებას. ეს იმდენად უცხო იყო თავიდან, რომ მე მახსოვს პირველი ნიმუში, რომელიც გაკეთდა თბილისში, ეს იყო თბილისში და არქვეს მას სეროჟას სიზმარი. იმდენად შეუსაბამო იყო თითქოს ქალაქისათვის, მაგრამ ეს იყო სწორედ ეს პერიოდი, როცა უკვე ირღვეოდა საბჭოთა კავშირი და შემოდის ახალი სიტყვა საქართველოში. საკურველის შესანიშნავი ეს რო ადგა, მაგრამ ალბათ ამას უნდა უცებოდ რაღაცა ფუნქციური დატვირთვა მიეცეს. ახალგაზრდული კაფე შეიძლება მოეწყოს, ყოველ შემთხვევაში პატრონი ნამდვილად ჭირდება ამას. სამხატვრო გალერეა შეიძლება მოეწყოს, ფათუშემარო ხატო, უამრავი და არა ბარი, იმიტომ რომ ბარი სეზონურია მაინც და ნუ თქვა ერთი თუ ფუნქციონირებს და მერე ისე ყველაფერი მიეცემა დავიწყება. ბათუმის ბულვარში ზღვასთან ახლოს მდებარე შენობა 1975 წელს აიგო. გახსნისთანავე კაფე ბათუმის მკვიდრთა და საპორტო ქალაქის მრავალრიცხოვან სტუმართა თავშეყრის განსაკუთრებულ ადგილად იქცა. მოზაიკით მოპირკეთებული გამორჩეული ფორმის შენობა არქიტექტორ გიორგი ჩახავას და მხატვარ ზურაბ კაპანაძის ესკიზის მიხედვით შეიქმნა. წლების წინ აგებული ფუნქციური ქანდაკება თანდათან დაზიანდა. შედეგად დღის წესრიგში მისი დემონტაჟის საკითხი დადგა. მაშინამან საზოგადოებაში დიდი პროტესტი გამოიწვია და სამოქალაქო აქტივისტებმა ძეგლის გადარჩენისთვის ბრძოლა დაიწყეს. მათ შორის იყო შოთა კუჯავიძეც. ჩვენი ქალაქისთვის ან ჩვენი ქვეყნისთვის მე მგონი, რომ ეს რვაფეხა არის მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის ისტორიაში განსაკუთრებით სადღაც ალბათ 70-იანი 80-იან წლებში არის ერთ-ერთი ყველაზე ღირებული თავისი არქიტექტურით, უფრო სწორად რაღაც გარღვევა იმდროინდელ არქიტექტურულ აზროვნებაში. მისი მნიშვნელობა ცხადია არის ძალიან დიდი, განსაკუთრებით იმ ქალაქისთვის, სადაც ეს გაზდა, რომლის მოქალაქეები ჩვენ ვართ. და მე არ ვიცი, კიდევ ერთხელ მინდა მადლობა უთხრა ბათუმელებს, რომელმაც ვიცი, მიუხედავად იმისა, რომ არაკომფორტული გარემო იყო ყველანაირად, ამ ბრძოლისთვის მაინც დადგნენ ერთად დავდექით და გადავარჩინეთ ეს შენობა. და ფაქტი, რომ ეს შენობა დგას, სწორედ ამ ადამიანების, ამ ქალაქის დამსახურება. რვაფეხას რეაბილიტაციო სამუშაოები ფონდმა ქართუმ დააფინანსა. რეაბილიტაციაზე კი მხატვარ რესტავრატორი ილია ფესვიანიძე მუშაობდა. სამუშაოები თითქმის დასრულებულია, თუმცა როგორ გააგრძელებს იგი ფუნქციონირებას უცნობია. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროში აცხადებენ, რომ ამ შესახებ სამუშაოების ჩაბარების შემდეგ გახდება ცნობილი. მოზაიკით მოპირკეთებული გამორჩეული ფორმის შენობა კულტურული მემკვიდრეობის სტატუსს არ ატარებს. სააგენტოში ამბობენ, რომ საკითხზე მსჯელობენ.